იცი გულში შენი გული მიცემს და ფილტვებით შენს შანგბადებს სუნთქავს. ეს სიტყვები მარიამ თორიას ეკუთვნის. ახალგაზრდა ნიჭიერი შემოქმედი, რომელიც ბავშვობიდან წერს საკუთარ სამყაროს პოეზიაში ხედავს. პოეზიის სამყაროში კი ჯერ შემდგარი პოეტი თავს ყველაზე პოეტურად გრძნობს. ამიტომაც აკეთებს იმას, რაც სხვებისგან გამოარჩევს. წერა ადრეულ ასაკში დაიწყო. მაშინ როდესაც მიხვდა, რომ მუზა სულში ვეღარ იტევდა და სათქმელს ითხოვდა, მუზამ კი სათქმელის ტრიქონებად შეთხსა და კითხველამდე ასე მოიტანა. თოლის ცნობას ყინულები მოსდევს, ლოლუები არდნებიან მარტშიც, ჩემს ლექსებში შენი სული ცივა, თავად მაინც გევედრები დარჩი. ახლა ისე პულსაცია დროის, ამას კლავაც ბალიშის ქვეშ გუდავ, იცი გულით შენი გული დამაქვს და ფილტვებით შენს ჟანგბადებს სუნთქავ. სულით მაძიებელია, ეძებდა და ბოლოს პოეზიაში ის ჰაერიპოვა, რომელთაც დღემდე სუნთქავს. დაახლოებით მეოთხე კლასში ვიყავი, როდესაც მივხვდი, რომ ჭირდებოდა რაღაც ისეთი გამოკეთებინა. თავიდან ეს იყო ამბიცია, რომელიც ჩემში დღემდე არის. სურვილი იმისა, რომ რაღაც ისეთი გააკეთო, რასაც ყველა არ აკეთებს. შემდეგ მივხვდი, რომ გამომდიოდა. შემდეგ კიდევ უფრო მივხვდი, რომ ჭირდებოდა. ბოლოს მივხვდი, რომ ეს ჰაერი გახდა ჩემთვის. მართლა არ გადავაჭარბებ თუ ვიტყვი, რომ პოეზია ჩემთვის ჟანგბადია, რომელსაც უბრალოდ ვერ ვიარსებებ. ახალგაზრდა შემოქმედისთვის პოეზია ადამიანის შინაგან განწყობასთან ასოცირდება. მისი აზრით, პოეტობა ის დამღაა, რომელსაც მარი ცხოვრების ბოლომდე ატარებს. პოეზია ზოგადად არის ადამიანის შინაგანი სულიერი მდგომარეობა. პოეტობაც დამღაა, რომელიც ცხოვრების ბოლომდე უნდა ატარო. ჩემი აზრით, ძალიან ბევრი რამ სჭირდება პოეტს, განსაკუთრებით სჭირდება მუზა. მუზის თავიდან არარსებობა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. შემდეგ ჩნდებიან ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ მინდა, რომ წერო, უბრალოდ მისით არსებობდნენ შენი ლექსები. ეს ძალიან რთულია, შემდეგ მათი დაკარგვა ასმაგად რთულია. ჯერ შემდგარ პოეტს უკვე აღიზიანებს, რომ ხშირად პოეზიასა და პროფესიას ერთმანეთში ურევენ. აღიზიანებს ძალიან, როდესაც პოეზია რაღაც პროფესიის სახე ეძლევა, როდესაც ეს არის რაღაც ვალდებულება. იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან ბევრი პოეტია, მაგრამ მავთვლი, რომ ჭეშმარიტი პოეტი ძალიან ცოტაა. არ იცის რა არის მუზა, თუმცა მისი ლექსები ყველა გრძნობას ეხება. წერს პატრიოტიზმსაც და ამიტომაც მარათონს მუზა არასოდეს დაუკარგავს. არც ვიცი რა მუზა, მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ შეუძლებელია განსაზღვრო, რა შეიძლება იყოს მუზა, როდის მოდის, ან როდის მიდის. ყოლია, რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ მეწერება და მას პირობითად მუზას უწოდებ. ჩემთვის მუზაზე მეტია ადამიანები, რომლებსაც წერ, იმიტომ რომ პოეზია ყველაზე წმინდა რაღაცაა და მასში თუ შეუშვი ადამიანის, ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის. სამწუხაროდ ხდება ხშირად, რომ მეკარგება მუზები, მაგრამ ერთადერთი დადებითი მხარე, რაც აქვს ამას, ის არის, რომ ყოველთვის მუზის დაკარგვა იმაზე უკეთეს გავლენას ახდენს ჩემს პოეზიაზე, ვიდრე მათი გამოჩენა. 17 წლისაა, აქვს ფერადი სამყარო, როგორც პატარებს ბავშვურ ასაკში, თუმცა აზროვნებს როგორც დიდი და უყვარს როგორც პოეტს. ძალიან უცნაურია, როდესაც გიყვარს ადამიანი, აიდეალებ, აღმერთებ მას და შენთვის ის ხელშესახები არ არის, შენ მას ვერ ხედავ. მაგრამ მე ვთვლი, რომ ესეთი სიყვარული უფრო ჭეშმარიტია, როდესაც ხვდები, რომ ის ძალიან შენთანაა, ძალიან შენშია, მაგრამ ამავდროულად შენთან არ არის. მე მგონია, რომ ეს ძალიან პოეტურია და სულ ვცნობდი, რომ მქონოდა ისეთი სიყვარული, რომელიც არ დაემსგავსებოდა სხვებს, არ იქნებოდა ისეთი, როგორც ყველა სიყვარული. ძალიან პოეტურად მიყვარს მე. ამბიციურია, თუმცა პერსონალურ პოეზიის საღამოზე არასოდეს უფიქრია. ურჩევნია მეგობრებთან ერთად წაიკითხოს ლექსები მანამ, სანამ განსხვავებული წერისა და კითხვის მანერა ექნება. აი, მერე კი მარი საკუთარ მკითხველს უდაოდ გააოცებს. ვთვლი, რომ როდესაც ადამიანი პერსონალურ პოეზიის საღამოს მოაწყობს, ის უნდა იყოს დახვეწილი და უკვე შემდგარი პოეტი. პოეტი შეიძლება ვერ მოუწოდოთ საკუთარ თავს, მაგრამ პოეტი უნდა შედგეს. ამისთვის საჭიროა სხვის ფონზე გამოჩდეს. ამიტომ ჯერჯერობით ჩემ ცხოვრების ამ ეტაპზე ვარჩევ ჩემს მეგობრებთან ერთად გამოჩდე, იმიტომ რომ არ ვიყო რაღაც გამაღიზიანებელი. ჯერ მჭირდება ინდივიდუალიზმი, ის რაღაც განსაკუთრებული ხელწერა, განსაკუთრებული სტილი, თუნდაც კითხვის მანერა და შემდეგ, როდესაც მიხვდები, რომ ოდნა მაინც შევძელი რაღაც ძალიან ჩემი შექმნა, შემდეგ უკვე მექნება პერსონალური პოეზიის ამბავი.
მონაწილეობდა უამრავ კონკურსში, სადაც საკუთარ ქალაქს მუდამ სიგელებით და დიპლომებით ხელდამშვენებული უბრუნდებოდა. ახალგაზრდა ნიჭიერმა შემოქმედმა რამდენიმე თვის წინ მიღებულ სიგელზეც ისაუბრა და კონკურსის დეტალებიც გაგვანდო. თბილისის მასწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ყოველწლიურად იმართება კონფერენცია. შემოქმედებით სექციაში სხვადასხვა რაიონებიდან ჩამოსული მონაწილეები ვიყავით 29 ბავშვიდან. უნდა ერთად პირველი ხარისხის დიპლომის მფლობელი და ჟიურის სიმპათია. ჟიურის წევრები იყვნენ დათო ტურაშვილი, რატია მაღლობელი, ერეკლე საღლიანი, ძალიან ცნობილი და თავიანთ საქმეში პროფესიონალი ადამიანები. ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო ისიც, რომ ისინი მისმენდნენ მათ შემეძლო მათთვის რჩევა მეკითხა, მათი შენიშვნები გამეთვალისწინებინა. ძალიან ძლიერი კონკურენტები იყვნენ და სიმართლე გითხრათ, ძალიან შემართებით ვიყავ, მაგრამ მივხვდი, რომ შეიძლება და მე არ გამხდარიყავი არც ჟიურის სიმპათია და არც გამარჯვებული. მაგრამ როდესაც ჩემი სახელი და ბარი გავიგონე, მივხვდი, რომ ერთადერთი, რამაც გამამარჯვებინა, იყო ეს გულწრფელობა, რაბიძნობითაც კითხულობდი ლექსებს. ასეთი მარითორია, თავიდან ბოლომდე პოეტური. სასხელებს უშვერს, ნათლისმომცემს ესაუბრება და მკითხველამდე ლექსები ასე დახვეწილად მოაქვს.